სასტუმრო აივანში ფოტოკონკურსის ძველი თბილისური აივნები გამარჯვებულთა დაჯილდოება გაიმართა. მაშინ 300-მდე როგორც პროფესიონალმა ფოტოგრაფმა, ასევე ფოტომოყვარულმა მიიღო მონაწილეობა. ორგანიზატორების განმარტებით კონკურსის მიზანია დედაქალაქის იერსახეზე ზრუნვა, თბილისური ძველი მივიწყებული აივნების წარმოჩენა და ახალგაზრდა დამწყები ფოტოგრაფების წახალისება. კონკურსის ერთ-ერთი ორგანიზატორი საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილის დირექტორი, აფხაზეთის მკვიდრი, არაერთი საინტერესო პროექტის ავტორი მანანა გეგიძე გახლდათ. ფოტოკონკურსი, რომელსაც ჰქვია ძველი თბილისური აივნები, დააფუძნა სასტუმრო აივანის მეპატრონემ, ჩემმა მეგობარმა ციცინო ფუტკარაძემ. მე მის გვერდით ვარ და ბუნებრივია ამ ყველაფერში მივიღე მონაწილეობა. ჩვენ სამი საპრიზო ადგილი დავაჯილდოვეთ, გამოვავლინეთ გამარჯვებულები. პირველი ადგილი აიღო იური აკოფოვმა, რომელიც არის ოქროს კამერის მფლობელი, ლაშა გეგეჭკორმა და აპოლონ სარსანიამ და ასევე თეა შავერდაშვილმა სპეციალური პრიზი მიიღო. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო კონკურსი გამოვიდა. ახლა უფრო სალონური ხასიათის არის და შემდგომ უკვე ვფიქრობთ, რომ უფრო მასშტაბები გაიზარდოს. ჩვენ ამით ვეხმიანებით იმას, რომ ჩვენი ქალაქი არ დაამახინჯონ, ამას მოვეფეროთ, რაც გვაქვს. 300-მდე ფოტო იყო წარმოდგენილი, იყო ახალბედების, იყო ცნობილი ფოტოგრაფების ჟიური, რომელიც შეზღებოდა პროფესიონალებისგან, ფოტოგრაფებისგან, ხელოვნებათმცოდნეებისგან. მიიღეს გადაწყვეტილება და პირველი მეორე ადგილი, რა თქმა უნდა, განაწილდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მანანას იმ ორგანიზატორებს, რომლებიცაც ამ კონკურსს სული ჩაუდგეს, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ლამაზი და მშვენიერი გამოსულიყო. მადლობა მინდა გითხრა მანანა გეგიძეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ინიციატორი ის არის, თუმცა რა თქმა უნდა ამ საღამოს ორგანიზება ეკუთვნის სწორედ აი ამ სასტუმრო აივანისა და ბარი აივანის ფლობელებს. ჩვენ ნახეთ ფოტო მასალა, რომელზეც არის გენიალური აივნები, რომელიც ჩვენში იწვევს ყოველთვის ნოსტალგიას. მე მითუმეტეს ერთ-ერთი უხუცესი ვარ როგორც კომენტატორი და როგორც პიროვნება. 75 წლის ვარ და აი ასეთ ეზოში ვარ დაბადებული და გაზრდილი და ეს არის სილამაზე, ეს არის მომავლისადმი კიდევ უფრო მეტი რწმენა, რომ არავის არ დაავიწყდება თუ რაგორისა ვარ და სადა ვარ დაბადებულები. ჟიურიმ გამარჯვებულები გამოავლინა, რომლებიც სიგელებითა და სპეციალური საჩუქრებით დააჯილდოვეს. როცა მაგ თავისუფალი დრო ვიღებ კამერას და გავდივარ თბილისში, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს თბილისი და ვიწყებ, ანუ ესე ვთქვათ, ჩემთვის გადაღებას. აივნების, შენობების, ქუჩების, პეიზაჟების მქონდა კოლექცია, ასე რომ ვთქვათ, ფოტოების თბილისის. გავიგე ამ კონკურსის შესახებ Facebook-ის მეშვეობით და გადავწყვიტე, რომ მივიღე მონაწილეობა. გავაგზავნე ეს ფოტოები, შემატყობინეს, რომ ვარ გამარჯვებული, რაც ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა. და დიდი მადლობა მინდა მოუხადო ორგანიზატორებს, რომ ჩაატარეს ეს კონკურსი და იმედია, რომ კიდე ჩატარდება მსგავსი კონკურსების ფოტოგრაფებს მეტი სტიმული ექნებათ გადაღებისთვის. მივიღე მონაწილეობა ფოტოკონკურსში თბილისური ძველი აივნების. ჩემი მიერ გადაღებული ფოტო გახლავთ დარეჯანედოფლის სასახლის აივანი, რომელმაც დაიკავა მესამე ადგილი. ჩემთვის ეს არის პირველი ფოტოკონკურსი და კმაყოფილი ვარ ჩემი, ასე ვთქვათ, წარმოდგენით დღევანდელ ფოტოკონკურსზე.